სტუდიაში ახალი 12-ზე სოფო ჩაკრეტაძესთან ერთად გამარჯობათ. H1N1 ვირუსით საქართველოში კიდევ ორი ადამიანი გარდაიცვალა. შემთხვევა დასავლეთ საქართველოში დაფიქსირდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით. 2013 წელს გრიპით სულ 28 ადამიანი გარდაიცვალა. რაც შეეხება ბოლო ორ შემთხვევას, განცა პაპავაძისთან შევიტყობთ, რა გახდა დასავლეთ საქართველოში ორი ინფიცირებულის გარდაცვალების მიზეზი. განსაჯისმენთ. გარდაცვალება ორივე შემთხვევაში ქრონიკული დაავადების ფონზე გრიპით ინფიცირებამ გამოიწვია, კერძოდ პაციენტებს დიაბეტი ჰქონდათ. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, რომ ინფიცირების შემთხვევები ძირითადად დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზეა. მარტში სულ 18 შემთხვევა იყო, აპრილში კი არც ერთი. თუმცა აღნიშნავენ, რომ წელს წინა წლებთან შედარებით გრიპით ინფიცირების შემთხვევებმა იკლო. თავრესად შემთხვევები ასოცირებული იყო ქრონიკულ დაავადებასთან, რომელიც ჰქონდათ პაციენტებს, მათ შორის ბოლო ორ შემთხვევაშიც ავადმყოფები შეპყრობილნი იყვნენ ქრონიკული დაავადებით, რომლის ფონზეც გრიპი სამწუხაროდ დამძიმდა. წლევანდელი გრიპის სეზონი იყო შედარებით უფრო საშუალო მიმდინარეობის, ანუ ტიპიური სეზონი იყო, არაფრით გამოირჩეოდა ის ჩვეულებრივი სეზონებისგან, არ იყო მძიმე. წელს გრიპის ვირუსით სულ 28 ადამიანი გარდაიცვალა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში მოქალაქეებს, განსაკუთრებით ორსულებს, ბავშვებს, ხანდაზმულებსა და ქრონიკული დაავადების მქონე პირებს მოუწოდებენ, რომ გრიპის სეზონური ვაქცინით აიცრან. დიდი მადლობა, განცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საერთო სასამართლოების შესახებ საკანონმდებლო პაკეტს პარლამენტი დღეს საბოლოოდ დაამტკიცებს. ორგანულ კანონში შესატანი ცვლილებები და მისთან გამომდინარე კანონპროექტთა პაკეტი მეორე მოსმენით უკვე მიღებულია. ცვლილებების თანახმად პარლამენტი კონკურსის საფუძველზე ფარული კენჭისყრით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 6 წევრს აირჩევს, რაც შეეხება მოსამართლე წევრებს, საბჭოს მოსამართლე წევრებისა და მდივნის არჩევას. მოსამართლეთა კონფერენცია უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის წარდგინების გარეშე უზრუნველყოფს. ჩვენი საპარლამენტო კორესპონდენტი მერიან გორგოძე უერთდება ახლა ქუთაისიდან, ის უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხზე. მერიან, გისმენთ. ეხ ვიდრე გამართება პლენარული სესია და დეპუტატები უკვე საბოლოოდ მესამე მოსმენი საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს უკრიან კენს, მანამდე გამართა საქართველოს პარლამენტში იურიდიული საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც დეპუტატებმა ასევე საბოლოოდ მესამე მოსმენით გაიარეს კანონში შესატანი ცვლილებები. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე კვირას საერთო სასამართლოების შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში შესატანი ცვლილებები აქტიურად განიხილებოდა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არეთანხმებიან წარმოდგენილ კანონპროექტს, რადგან ისინი ამბობენ, რომ ეს კანონპროექტი ჭირდება უმრავლესობას და ზოგადად მთავრობას იმისათვის, რომ სასამართლო ხელისუფლებაზე ზეგავლენა გააძლიეროს, და თავის მხრივ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები კი აცხადებენ, რომ ამ კანონპროექტის მიღების შედეგად სასამართლო გახდება უფრო დამოუკიდებელი სფერო და შესაბამისად კანონპროექტში მაქსიმალურად არის გათვალისწინებული ევროპის საბჭოს რეკომენდაციები. პლენარულ სტომაზე დღეს პირველ საათზე, რომელიც უნდა დაიწყოს, მეტი მას რომ დავასრულებთ ამ კანონთან დაკავშირებით მუშაობას და ამავდროულად რეგლამენტში გაწერილი დეტალურად ის არჩევის წესი იუსტიციის უმაღლეს საბჭოსი უკვე დაიწყებს მოქმედებას და ერთი თვის ვადაში, როგორც საქართველოს პარლამენტმა, ასევე საერთო სასამართლოებმა კონფერენცია, მოსამართლე კონფერენციებაც უნდა ერთი თვის ვადაში შეასრულოს ის ვალდებულება და აერჩიოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები. ასეთი წესით არჩეული იუსტიციის უმაღლესი საბჭო ნაკლებად გავლენის ქვეშ იქნება პოლიტიკური ხელისუფლებისგან და შესაბამისად სასამართლო ხელისუფლებაზე ნაკლებად გადავა პოლიტიკური ხელისუფლების უშუალო ზეგავლენა. აი, მიზანი ამ კანონის არის სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა. ამ წუთებში პარლამენტში გაერთიანებული კომიტეტების ხდომა მიმდინარეობს. საგარეო ურთიერთობათა, ევროინტეგრაციის, დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტების გაერთიანებულ ხდომაზე დეპუტატები ელჩობის სავარაუდო კანდიდატებს უსმენენ. საუბარია სულ 5 ქვეყანაზე და შესაბამისად 5 წარმოდგენილი ელჩობის კანდიდატზე. ანუ ლატვიაში წარდგენილია ელჩობის კანდიდატად ხათუნა სალუქვაძე, თურქეთში ირაკლი კოპლატაძე, აზერბაიჯანის რესპუბლიკაში თეიმურას შარაშენიძე, ყაზახეთში ზურა პატარიძე და ევროპის საბჭოში კონსტანტინე კორკელია. დეპუტატები შესაბამისად უსმენენ ელჩობის კანდიდატებს და მათ სამომავლო პერსპექტივებსაც ისმენენ. დიდი მადლობა, მერიან გორგოძე გვერთებოდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში ბაჩო ახალაის და მასთან ერთად ბრალდებული შინაგან საქმეთა სამინისტროს 6 თანამშრომლის საქმის წინასასამართლო განხილვა მიმდინარეობს. შეიძლება საქმეხება ახალაის შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდს. თამარ გორგესაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. თამარ,
თბილისის საქალაქო სასამართლოში ბაჩო ახალაიესა და მასთან ერთად ბრალდებულების საქმეზე წინასასამართლოს ხდომა რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. გამოძიება ბაჩო ახალაიესა და მასთან ერთად ბრალდებულებს შინაგან საქმეთა სამინისტროს 7 თანამშრომლის წამებასა და მათ მიმართ არაადამიანურ მოპყრობას ედავება. დღევანდელ პროცესზე დაცვის მხარე რამდენიმე შუამდგომლობის დაყენებას გეგმავს. ადვოკატი მოსამართლეს მიმართავს არცნოს დასაშვებად პროკურატურის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები, ასევე შეწყდეს ბაჩო ახალაიასთვის აღკვეთის ღონისძიების გამოყენება აღნიშნულ ეპიზოდში. საქმესთან საქმეზე დაზარალებულა ცნობილია 7 თანამშრომელი და ასევე იგეგმება მათი დაკითხვაც. ეს ბრალდება ეხება იმ 7 პოლიციელის ვითომდა წამებას და არაადამიანურ მოპყრობას, ასევე უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და სწორედ ეს არის ბრალში ასახული. ჩვენ გვექნება შუამდგომლობები ამ პირველ რიგში მტკიცებულების დაუშევლობასთან დაკავშირებით, მერე ახალი ღონისძიების შეცვლას მოვითხოვთ და საბოლოოდ გვექნება შუამდგომლობა თვლიან სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტის შესახებ. როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო სასამართლო პროცესი და აკმაყოფილებს თუ არა დაცვის მხარის შუამდგომლობას მოსამართლე მოგვიანებით გახდება ცნობილი. ეს იყო თამარ როდესაშვილი. პარალელურად თბილისის საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთი განხილვა მიმდინარეობს 11 საათზე ვლადიმერ ბედუკაძის და ადამ პურნალიძის და მათთან ერთად ბრალდებული 15 პირის საქმის არსებითი განხილვა დაიწყო. დაცვის მხარეს შესავალ სიტყვას წარმოთქვამს, რის შემდეგაც მტკიცებულებების გამოკვლევა მოწმეთა დაკითხვით მოხდება. 17 ბრალდებულს პროკურატურა ციხეში პატიმრების წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაში ადანაშაულებს. საუბარი ერთწოდებულ ციხის კადრებზე, რომელიც ვლადიმერ ბედუკაძემ გადაიღო და გაავრცელა. თავად ბედუკაძეს ბრალი 7 ეპიზოდში ედება. ჟურნალისტებს კი გამოძიება ერთწოდებული კარანტინის დაშლის ფარცე დავება. სასამართლო პროცესი დახურულია. თავარი იყო მხილებულიყო დანაშაული და შემდეგ მისი პასუხისგებლობის საკითხი როგორ დადგებოდა, ამაზე ეს ადამიანი არ ფიქრობდა. შეუძლებელი არ დავაფასოთ ეს თავგანწირვა ამ ადამიანის და მითუმეტეს არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში მუხლი, რომელიც გვეუბნება, რომ თუ კი ადამიანის უშუალო ხელშეწყობით არის გახსნილი განსაკუთრებით ძიმე დანაშაული, მის მიმართ უნდა შეწყდეს სისხლის სამართლებრივი დევნა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ყოფილი თანამშრომლები დაატარეს. დატოვებული არიან სურსათის ეროვნული სააგენტოს ვეტერინარიის დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი კობა ძამაშვილი და ამავე დეპარტამენტის ყოფილი უფროსი იოსებ მენთეშაშვილი. გამოძიება მათ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება. კერძოდ, გამოძიების ინფორმაციით, ყოფილმა მაღალჩინოსნებმა თურქეთის რესპუბლიკაში საქმის ტყავის ექსპორტისთვის უკანონოდ დასეს საქართველოდან ექსპორტირებული ცხოველური წარმოშობის ნედლეულზე ვეტერინარული სერტიფიკატი. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 392 მუხლით მიმდინარეობს. დანაშაულის სამწლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა პირებმა უკანონოდ გასცეს ვეტერინარიული სერტიფიკატი ერთ-ერთ შეფესეზე, რომელიც ახორციელებდა თურქეთის ტერიტორიაზე საქონლის ტყავის ექსპორტს. ამ სერტიფიკატის საშუალებით აღნიშნულმა შეფესემ ექსპორტი სამჯერ განახორციელა. რაც შეეხება გამოძიებას, ის მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 392 მუხლის პირველი ნაწილით, რაც თავისუფლების აღკვეთას სამწლამდე ვადით ითვალისწინებს. ცხინვალის ციხიდან უკანონოდ დაკავებული საქართველოს 6 მოქალაქე გაათავისუფლეს. რუსმა სამხედროებმა ეწოდებული ადმინისტრაციული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით დუშეთის რაიონის მცხოვრები მალხას ტიტველაშვილი და ტასპის რაიონის სოფელ ლამისყანის მკვეთრი დივი ილურიძე სექტემბერში სოფელ ოძისის ტყეში დაარგავეს. 19 მარტის უბანში მცხოვრები ვახტანგ ბალიაშვილი და დავით ვათიაშვილი და ოსური მილიციის თანამშრომლებმა აიყვანეს საჩხერელი ცოლქმარი რამაზ და მაია ბახტურიძეები კი 30 მარტს ჯავის რაიონის სოფელ ქარძმანის ტერიტორიაზე დაარგავეს. ისინი საკუთარი ხეხილის ბაღში სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის მიდიოდნენ. მეცხრე არხის დორის ბიუროს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. დეტალებს ნოდარ სხირტლაძისგან შევიტყობ. ნოდარ, დილამშვიდობს. ოსმაძალოვნებმა ქართულ სამართალ დამცავებს საქართველოს 6 მოქალაქე გადაცეს. მათი გათავისუფლება ერგენთის საგუშაგოსთან მოხდა. გათავისუფლებულთა შორის არიან დუშეთის საჩხერისა და კასპის რაიონის მკვიდრები. ყველა მათგანი ცხინვალის ციხეში ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით მოხდა. საქართველოს ერთ-ერთმა მოქალაქემ ცხინვალის ციხეში 5-ზე მეტი დრო დაყო. იგი კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ლამისყანას მკვიდრია და რუსმა სამხედროებმა სოფლის მიმდებარე ტყეში დააკავეს. შედარებით ოპერატიულად მოხდა საჩხერის რაიონის სოფელ ორგულის მკვიდრების რამაზ და მაია
ვახტურაძეების გათავისუფლება, ისინი მიმდინარე წლის 30 მარტს დააკავეს და მათი ვინაობის დადგენის შემდეგ გადასცეს ქართულ მხარეს. 6 მათგანი ოსმაძალოვნებმა ქართულ სამართალ დამცავებს ბოლო 10 დღის განმავლობაში გადასცა. თემასთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის ხელმძღვანელის გიორგი დვალიშვილის კომენტარი. მოლაპარაკების შედეგად ბოლო 10 დღის მანძილზე ოსურა მხარემ გადმოგვცა საქართველოს 6 მოქალაქე, რომლებიც სხვადასხვა დროს დაკავებულები იყვნენ საზღვის უკანონო კვეთის ბრალდებით რუსი სამხედროების მიერ. მოლაპარაკება შიდა ქართლის სამხარეო მთავარ სამართველოსთან ერთად აწარმოებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელობა. ბოლოთვის განმავლობაში ოსმაძალოვნებმა ქართულ სამართალ დამცავებს საქართველოს 15-მდე მოქალაქე გადასცეს. მათი უმრავლესობა ცხინვალის ციხეში საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით მოხდა. ცხინვალის რეგიონის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან დაკავებულების გასათავისუფლებლად მოლაპარაკებებს შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის ხელმძღვანელი და შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური ცენტრის წარმომადგენლები აწარმოებდნენ. დასხერტაზე გვერდებოდა გორიდან პირდაპირ ეთერში, მადლობა ნოდარ. კულტურის სამინისტრო რაბათის ციხის ტერიტორიაზე სამუშაოების ჩატარებას ჯერმას, როგორც სამინისტროში განმარტავენ, ქართულმა მხარემ წინა ხელისუფლების დროს ცერლის რესტავრაციის ფარგლებში დაშვებული ხარვეზები უნდა დაასწოროს. კულტურის სამინისტროში დღეს მრგვალი მაგიდა გაიმართება. შეტრების მიზანია საზოგადოება მიიღოს ინფორმაცია რაბათის ამჟამინდელ მდგომარეობაზე. მრგვალ მაგიდას კულტურის მინისტრი გურამოდიში არიან ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი და ექსპერტები დაესწრებიან. იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ვახტანგ ხმალაძე ევროპის საბჭოს ექსპერტს პოლიტიკური პარტიებისა და საარჩევნო კამპანიის დაფინანსების საკითხებში ჯასტინ ფიშერს შეხვდა საარჩევნო საკითხებზე მომუშავე ინტერპრეტაციული ჯგუფისა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც ესწრებოდნენ. მხარეებმა პოლიტიკური პარტიების დაფინანსების საკითხზე და სამომავლოდ ამ მიმართულებით კანონში შესატან ცვლილებებზე ისაუბრეს. ეს არის ერთ-ერთი პირველი საკითხი, რომელიც ინტერფრაქციულმა ჯგუფმა უნდა განიხილოს და შევეცდებით, რომ შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურად უკეთესი მოდელი იქნეს შერჩეული. ევროპაში პარტიების დაფინანსება სხვადასხვანაირად ხორციელდება. მაგალითად, დიდ ბრიტანეთში პარტიის დაფინანსება ნებაყოფლობითია. ევროკავშირის სხვა ქვეყნებში კი უკვე ტრადიციად იქცა. თუმცა იდეალური მოდელი პოლიტიკური პარტიის დაფინანსებისა მაინც არ არსებობს. ამიტომაც მიზანშეწონილად არ მიმაჩნია რომელიმე მოდელის ქართულ პოლიტიკურ სივრცეში გადმოტანა და დაკოპირება. ჩვენ სწორედ უნდა შევაფასოთ არსებული ვითარება და ის მეთოდი ავირჩიოთ, რომელიც საქართველოში პარტიის დაფინანსების დემოკრატიულ პრაქტიკას დაამკვიდრებს. საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერა 2014 წელს დახორციელდება. აღწერის პირველი ეტაპი კი უკვე დაწყებულია. საველე სამუშაოების შენობებისა და მასში მცხოვრები მოსახლეობის წინასწარ შემოვლას გულისხმობს და ის მოსახლეობის რაოდენობის წინასწარ დადგენას ითვალისწინებს. პროცესის მეორე ეტაპი, რომელიც უშუალოდ მოსახლეობის აღწერას გულისხმობს, 2014 წლის 5 ნოემბერს დაიწყება და 19 ნოემბერს დასრულდება. სამუშაო პროცესში საჭდატის 15000-მდე წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. ბოლო საყოველთაო აღწერა საქართველოში 2002 წელს ჩატარდა. გაეროს რეკომენდაციით მოსახლეობის აღწერა 10 წელიწადში ერთხელ უნდა გაიმართოს. დაამტკიცდა ასევე მოსახლეობის აღწერის პროგრამა, რომელიც საკმაოდ დეტალური დოკუმენტია და მოიცავს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობაა მოსახლეობის აღწერის თვალსაზრისით, როდის ჩატარდა ბოლოს და როდის უნდა განხორციელდეს მოსახლეობის აღწერა ჩვენს ქვეყანაში. ამავე პროგრამის მიხედვით განისაზღვრა მოსახლეობის აღწერის ვადები და ბიუჯეტის მოცულობა, რაც ძირითადად 2013-2014 წლების განმავლობაში ჭირდება აღწერასთან დაკავშირებულ სამუშაოებს. 2013 წელი იქნება მთლიანად მოსამზადებელი სამუშაოები აღწერასთან დაკავშირებით, ასევე 2014 წელსაც იქნება მოსამზადებელი სამუშაოები და 2014 წლის ნოემბრის თვეში ჩატარდება საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერა. სოფელში მოქმედი ხანძარმა 20 ჰექტარზე მეტი ტყე ბუჩქნარი გაანადგურა. 10 საათის განმავლობაში აგროვდნენ ხანძარს ოზურგეთში. სოფელში მოქმედი ტყეს ცეცხლი მოედო. ხანძარი დასახლებულ პუნქტთან ახლოს დაჩნდა და იყო საშიშროება ის მოსახლეობაშიც დავრცელებულიყო. მეხანძრებმა რამდენიმე საათიანი მცდელობის შემდეგ ხანძრის ლოკალიზება მოახერხეს, თუმცა ცეცხლის ტერების სრულად ლიკვიდირებას ხელი უგზოობამ შეუშალა. ხანძრის გამოწვევი მიზეზად საგაზაფხულო სამუშაოებს ასახელებენ. მთელი გორები და აი გადასულია, უკვე მოვლილი აქ ხანძარს და აი ცა 30 ჰექტარამდე იქნება ალბათ დაახლოებით და მწვარი. გარკვეული ადგილები არის, რომელთაც მანქანით მიუდგებით. გარკვეული ადგილები არის, როცა
როცა ხელი თუ ებრძვით ჯოხებით, მოსახლეობა გვეხმარება და ასე შემდეგ, რა ვიცი. ბრძოლობთ რა მაქსიმალურად, ვაკეთებთ იმას, რაც კი მოსახლეობამდე არ ჩამოვიდეს და გავაკეთოთ ის, რომ ცეცხლის ერები გავანადგუროთ. ბაცამ დაანთო და ეტყობა უდიერა დატოვა და მეტი კი უნდა მოედო იმას ყველგან. დაგლობრუნეთ ჩვენი კუთვნილი საძოვრები. ამ მოთხოვნით რამართა საპროტესტო აქცია ყვარელში სოფელ დავაზის ასამდე მცხოვრებმა. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფლის შემოგარენში მდინარე ალაზნის პირას მდებარე 35 ჰექტარი საძოვარი კერძო პირმა ბესიკ ფეიქრიშულმა 2 წლის წინ ისე შეისყიდა, რომ ამის შესახებ მათ არაფერი იცოდნენ. მოსახლეობა აღნიშნული ტერიტორიის არაკანონიერად რასხვისებაზე საუბრობს და პრობლემის მოგვარებას ხელისუფლებას თხოვს. დავაზელების მოთხოვნას ყვარლის რამდეობაში ეხმაურებიან რამდეობის მოადრილის ადატი ნათალიშვილის დანმარტებით საკითხს. ადგილობრივი მთავრობა ვერ მოაგვარებს და პრობლემა სასამართლოს გზით უნდა გადაწყდეს. არც ერთ კუთხეში აღარ დაგვშენია საძოვარი. თუ კი რამე შეიზღიდეს, შესყიდული არის ყველა დამერწმუნეთ უკანონოდ, ამიტომ რომ არ ყოფილა არც ერთ გაზეთის მეშვეობით არ ყოფილა აუქციონის წესი ჩატარებო თუ უნდა გამოქვეყნებულიყო, არ ყოფილა გამოცხადებული არც ინტერნეტის საშუალებით და ეს საძოვრები რაც ქონდა ჩვენ ტყეები ქონდა და საძოვრები ხო ფაქტიურად გაყიდული არის. დაგაგლეხი ვარ ერთი ძროხა რა აღარ მოყვდეს, აი მიწერე დაგაგლეხი. აი წაგვიჭირეს ყერში ხელი როგორ გითხრა. ნახავ ხუთი ნუნები იყოს, უკრა მაგათ შეისყიდეს. აგე ტყე გვაქვს ისიც შეისყიდეს, მაგათ შეისყიდეს. იქით დავარც მაგა შეიძლება ჩვენ არაფერს ეგი ფაერში ვართ მაშინ დაიხოცეთ მარა მე პატრონებს წარმოადგენი ამ მონაწილე საჯეორე ეს თინარი საფუძველს ეს არის მისი კერძო საკუთრება და შესაბამისად ეს არის ხოლმე სასამართლო პრეროგატივა განსაზღვრა მისი მერე შემდეგ ამოხდება და რა არა. გარდაიცვალის რაიონის სოფელ ახალის ამდორის მოსახლეობას წიწლებია სასმელი წყლის პრობლემა აქვს. 800 ოჯახი წყალს ანყიდულობს ან მისი მოტანა რამდენიმე კილომეტრიდან უწევს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ბოლო ერთი კვირა მათ არც სასმელი და არც სარწყავი წყალი არ მიუღიათ. სოფლის მოსახლეობას ასევე არ მიეწოდება ბუნებრივი აირი. ადგილობრივები დახმარებას ხელისუფლების დანითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში მოსახლეობა რკინიგზის გადაკეტვით იმუქრება. გარდაიცვალის დაამტკიცების მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ ამის შესახებ ინფორმირებულია, თუმცა ადგილობრივი ბიუჯეტით აღნიშნული პრობლემა ვერ მოგვარდება. დღეს გამოვედით, რომ ერთი კვირაა წყალი არ აქვს, არც სასმელი, არც საკონდი დაზალები და ძალიან უკიდურეს მდგომარეობაში ვართ ამ წუთში ამჟამად. როგორ წყალი იყოს სოფელში? აღარაფერს არ ამჩნევს ყავს. იმის მერე ფუფუნება იქნება ის გაზი, თუ კი იქნება გაზი, ამას რაჯობია. გაში 60 ლარს ხარჯავ თვეში მე. 60 ლარი ბალონებში მეხარჯება 60 ლარი. გაზი წმინდა, მაგრამ პირველში წყალი მინდა, რომ საკონელი არ დამეხოცოს და შიერი არ დავრჩედი. ის პრობლემა, რომელიც ფრეა თელს გარდაბანის რაიონში არის, მოგვარდება იმ შემთხვევაში, თუ მოგვარდება ძირითადი პრობლემა. მელიორაციისთვის სარწყავ გამოსაყენებელი წყლები უნდა წამოვიდეს სოფლებისკენ. ამას ძალიან დიდი ინვესტიცია ჭირდება, რომელიც რაიონის ბიუჯეტს არ გააჩნია და შესაბამისად ვერ შეძლებთ ამის აკეთებას. საპროტესტო გამოსვლა ასპინძაში დღეს დილით კომპანია აზერის თანამშრომლები გაიფიცნენ. აზერბაიჯანული კომპანია ასპინძაში სასმელი წყლის მილებზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს აწარმოებს. დღეს 30 ადგილობრივი ყავს დასაქმებული გაფიცული თანამშრომლების განცხადებით უკვე 4 თვეა ხელფასი არ მიუღიათ. კომპანია აზერის წარმომადგენლები მოგვიანებით გაფიცულ თანამშრომლებს შეხვდნენ. ისინი აცხადებენ, რომ კომპანია უახლოეს დღეებში ყველა სახელფასო დავალიანებას დაისტუმრებს, მანამდე კი გაფიცულები სამუშაოზე დასვლას არ აპირებენ. შევიწყოთ ხელფასებს 4 თვეა მუშაობთ ამ ორგანიზაციაში ყინვაში, თოლში, ჭაბში და ხელფასები არ აქვს. ყველა ოჯახები გვაქვს, დავიწყოთ ანაზღაურებას, რაც ჩვენ გვეკუთვნის. აქ მუშაობ უკვე თვეებია, არამედია ხელფასი დეკემბრიდან მოყოლებული აპრილის 4-ია. ყველა დაუდეკით გვერდზე გავიფიცეთ ხელფასის გარაში არ გავალთ არავის ამუშავთ. გადაგვეწია ვადა. ხო და ანუ მოგვარებული ხელი მოგვიწერა სოციალებმა დამკვირვებლები ეგერი არიან. ხო და ალბათ სამშაბათს კი არ გადასწრება ხელფასი იქნება, მაგრამ ეს ხახს უკვე ახლა 3 თვე არ აუღია და მართლა ოჯახები აქვს ამათაც, მე მაგათთან თვეთ ვარ, მტყვა არ მომწყვნე კაცია და ითხოვს თავის ნამუშევარს.